Zidane. Aspin Zidane, ex Sadari. Vardi ai Zid. Ki? Tapsoi da Vahet. Ayman. Kargia. Rakvia. Nahuamdis. Sens guapo, ¿cómo se hace menos vida tu eres? Ajá, magaria, machi. Ay, me. Evi gar, asa e kërqim. Ka u marqus. Në ande një gojimi khafja. Inda me daut një ma fida. Paro, rogora ha. Or? Rogor hartko. Rakvia, rogor ha. What? What the what? Lazira que vi es rubia. Chuva te chi. Oh, youtuber. No, guinda, mojte video. Idba. A guinda. Ara. De nombre. Mere, mere, Nazuki, mere, Shenichi, mere, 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 Ma, ahí mujeres. Ma, ahí mujeres. Ahí Roberts, ahí Jardo, da respuesta. Georgi Mahat. Georgi Mahat. Georgi Mahat. Ra. Mahat Azu. Mahat Azu. Y dos son, ¿es el tuyo, Egreo? Egreo. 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 No. No. Egreo. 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 Oh, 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 And it's comment good with everything. Arvit, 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 Arvit,
მეს პროგრამ დაჰაკული მაგდა შევიდა მარე პორტები თუ ვინა იმღერე როგორ ვერ დაგარეკო არ მინდა რომ დაჰაკული ის მაინც დაჰაკა რა არის აი იმღერე რა მოხდა არ გიმღერე რა მერა ისევ ესენი არიან კაც არსე გოგო არია გამარჯობა აჰ ესენი კურმა შემოვარ საჭიროა გაუმარჯო ზოგადად პარო როგორ ახარ სალამ ალეიკუმ ვალეიკუმ ასალამ სალამ ალეიკუმ ჩატი გაფიქსირებთ საიდან ახარ აიჯა რა ქვიათ რა ვასარია რა მერნო მომა ამა თუ ყულე მაგრამ საზოლარა ბაზარი არ არის ქორთოი ცხოვრები ცხოვრო კი შენ გაიცისა უი შუკა გასორი სუდა დაიქმისა გაიწისა ეს ყლესა ეს ჩემა ეს კები კაი ნიკა სასტავი მოიხოლა ცოტა ხოთ შემოსული ბიარიან გასული ბიარი დაროა გაუმარჯოს გაუმარჯოს სალამ სალამ მაგარი გამოკლიავა ხარ გამარჯობა გადაგაცხადე ეს კიდე რა საიკეთო ფილო გამარჯობა გამარჯობა სალამ იუთუბერი ხარ კი ბატონო კი ბატონო Buga fotro? Anga da. Mainz mochte wieder andere nach Paris.
ისაუ ხავალი ვანჯარნი და მე დიო ხედი და ვალიო თუ შემოდიხარ შენ გატაკდა და გარეპორტა ვიღაც ხარ Gaumajus. Yo sato le va chukebo. Ara va kun sakdeli. Ambasa da khat mo ushan tamgo. Khashu shi va va mo qan. Khashu shi haro. Ibato. Wa me va sto va zmo. Era sole khusa sole. Ara gije bi. Tanaju. ლიზიზე გავრითმო? მაგარი არ არის, ბანი. ლიზი! ქათმებთან შევიდა და ჩარტყა კიზი. მაგარი არ არის, მაგარია. დათო! საიდან ახარე? მეხობელი ვარ. და ეგ ბრიკოლი საიდან იცი? რავი, ჩემ მოვიგონეთ. აა. გელა, მელა, მანგა, თხელა. აი ძმა, ხოჩაღაც იყო. აპა! გამან. აი მე რა გიჟები არიო. Hello. გამარჯობა. Hello. შენ რაშვილი ყავს ხა? აჰა. შენ ხარ? შენ თხოვდები? გამარჯობა. აჰ, ჩემი გაი. გამარჯობა.
ახალი სიმღერა არის ის. გამარჯობა. რა ქვია? რა გარი გადავია ჩივი. აუ, აი მაიკი დაუყურე. რასა იგი ხაში. ვარ აი მე. აი მე და. აი მე. დრო. გამარჯობა. გამარჯობა. ეს ვიდეოს ხარ იქართ? კი. კი. აჰა. მომახვედრებს? კი ბატონო. კარია, რა, დიდი მადლობა. აი ხა, რა ქვია? ოუ, შიტ. წავიდა. ზარია რავი. გამარჯობა. Здорово, состав. Я так сетула. Надиру. Астаги фашвило. Э. გამარჯობა. გამარჯობა. ანუ რა არის იცი? ყოველას კითხე და ერთ-ერთმა ვერ მეპასუხა ერთი პატარა ბავშვის გარდა რა. ხოდა შენ გეცოდინება ახლა ჭკვიანი კაცი ჩანხარ. რა მოხდა 1999 წლის 9 აპრილს? ომიანობა იყო. ხოდა რატომ იყო ომიანობა? ამავდენი არ ვიცი, მაგრამ დიდი ტრაგედია დატრიალდა რა. თქვენ უყურებთ უეჭველი ტელევიზორს რა დილაობით? ტელევიზორს არა, მაგრამ დღეს დაბადების დღე მაქვს. ა გილოცავთ, გილოცავთ. გაიხარე, გაიხარე. საცხოვრობთ? გურჯაანში. გურჯაანი მიყვარს, ნაყინიც მიყვარს გურჯაანის. გაიხარე. ისე რომ მიჩოდეთ დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით ჩვენ. ო, აი მაგდა გვარი დღე არის დღეს არა? ო, ეგრე აღდეს. ო, ო. 9 მაისი იცი? აუ, გათიშა. ოკუე დევეცი თქვენი ზედა სნაცი რაკები ნახე
Maria con abrili, vini mori con abrilici, aris mele. Sai daca. O buleti gai. Targia. Shuena. Speak now. Loki. Samaria Egipto. Daro, daro. Calma, Jules. Logura, Sara. Carga. Rápida. Tía, lisa, si suele igual. Gai, jale. Ertobi akatu? Ertobi taka? Tamashebi giqvart? Datsqavrov. Gurjanshi, shena? Me giqvart. Tbilisi. Dargia, Tbilisi miqvars. Chamari khalia. მოიცადე. გისმენთ. ერთი თხოვნა მაქვს. არხს გამოწერთ. ა? არხი რო გამომიწი, გამოიწერო ჩემი. კი. მოიცაი მოგწერ. იუტუბერი ხარ? კი. რამ გაი ხარ? გასულა. ვიდეო თამაშობ. არ გამოგიწევთ რომ მოჩვენე. გაიხარეთ. გაიხარეთ. კარგად იყავით. ყველე. დაროა. როგორ ხარ? კარგად ჩვენ? კარგად, რა გქვიათ? ჰა? გადაართ ეს ეგრევე. გამარჯობათ. გამარჯობა. ესეთ შეკითხვა მაქვს. ხვიჩა კვარაცხელია ჯობია თუ ერლინგ ჰალანდი? აუ, ვერგე ყურა. ანც კომპალ. ფეხბურთელები არიან? ხო. არ ვიცი რა, მართლა არ ვიცი. აი, არა. ნახო. როგორ ახართ, როგორ? ბიჭო. მომკლა. Mm-hmm.
რო აი ბედი Корона. Вигата Бельгия ли шахтат? Бельгия ли? Бельгия ли? Ара шевеш. Бельгия! Мен шем ли гахтаут? Арыч, арыч. Ori chams. Ori chams. Belgia. Asbe galda la tarda. Belgia li ay. Zulu. Bana shotat. Ay li. Kamajuba. Kamajuba. Rakuya. Aminas. Saida. Pilas. Saheti Gipars. Pilas. Pilas. Oh, yeah. Gipars Pilas. Vina. Pilas. Pilas Vina. Tbilisi. Როგორ ხარ? არ მაგონი ფუნდა. Tamashop Rames. We tells go home, Kaida. YouTube, I remember, Chatteras, Jipera. Bravo.
Daro, gadar tu imena igreve. Gaumarjobs. Gaumarjobat ko. Sheileba spas moatqo, mara chati gafiksireb saidan khat. Магда не гонает себя, да. Ara gamu, ara gamu, story. Ara, mi era usar, ara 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 usar
ისავლიან ესე მოკლედ რა. ხვაგინდა. იაფაც. მოკლედ. რაფასად, რაფასად. აი დედას. გამარჯობათ. გაუმარჯოს. როგორ ხართ? თავად როგორ ხართ? რა ვიცი, კარგად. მოკლედ ახლა ლაივში ვარ და 350 ადამიანები გვიყურებს. თოგი დაგადართეთ, თოგინა ვისაუბრეთ. არი პრობლემა. ახალი დაწყებული კა? არა, არა, უკვე кайხანია რაც ამაზე ესე ვარ და შეიძლება ჩემი გვერდი არ. აა, გასაგებია. ეხლა რამდენი ხალხი გიყურებს? ეხლა ზუსტად 324. სტრიმია თუ?
არა, უბრალოდ გვერდია და მაქედან მიყურებეთ, ორი ეს რა ხსნა. საცხოვრ გრაუბნელი ხო? მე კახეთში ცხოვრობ, ძმა. აჰა, კერძოდ? გურჯაანი. გურჯაანი. ო, გურჯაანი კაია. ეხა რა ვიდეოში ხარ იცი? მე რა? აი, ზოგს არ უნდა ხომე ვიდეოში ვარ. არა უშვს, არა უშვს. ვარ თქვენ ვიდეოში ხარ, და ეგეც არა. მერა პრობლემა. არ იმაში, დაგემშთობით ეხლა ეს ორი ვიდეო უკვე ზედმეტია და სხვასთან გადავა. ნახვამდის, ნახვამდის. როებით ნაო. ნაბახე. სწორო. დაუმარშოს. როგორ ხარ? თავად როგორ ხარ? დავი. საიდან ხარ? კახეთიდან, ძმა. დავი, დავი. მე ზუგდიდიდან. სახელი რა ქვია? გიორგი. მე გიგის ასე აუნა ძან. რა ხდება ზუგდიდში? აუ ახალი არაფერი. შეზღუდვები მანდაც არის? როგორ? შეზღუდვები თქო. ხო, ხო. მათი. და შენ ჯერ ამ ყველაფრისა. როგორ? ჯერ ამ ყველაფრისა შენა. აუ არა. გამოგონილია მე თუ მკითხავ რა. ხო რა. აი ძმა, კარგად იყო. აი ძიგა. სამ. გაუმარჯოს, როგორ ხარ? კარგად თქვენ? კარგად გაიხარე, რა ქვია? დაცმა. მე გიორგი მქვია. სასიამოვნო. ამ თუჩი ვიდეოში ხარ, მოიწოდე. ვა, კაია. მოიწერეს ახი. გაიხარე. რაღაც კი ვარჟოვნი PUBG Fortnite-ს ყველაფერს. რა გაწერი ახსენ? გიორგი მახათოვი. შეგიძლია დამწერო? კი. გამოვიწერო. ედიცი ისე ზოგადად ვიდეოსი? ჰმმ. აი, რამდენი გამომწერი გყავს? საერთოდ 1000 გამომწერზე მეტი უნდა მყავდეს, მაგრამ ალმახა, ალმახარა აგიდებ შენ? ხო. მაგრამ ვიღაცამ დამახვე, დამახვეითა რა ეგეთი რაღაც. აა, კაი. მიდიავა, როდის დაიდება ვიდეო? დღეს. კაი, ველდები. ოჩაღათი ხო? პარა ანუ მოგლენები მიგეთ რომ მოხდა. გამარჯობა. აგი. როგორ ახართ? კარგად, თქვენ როგორ ვიზამდებით? რა ქვიათ, საიდან ხართ? ანი და ელენე. და თქვენ ვართ სამტრედიიდან. აა, სამტრედია კარგია. მე გიორგი მქვია გურჯაანიდან ვარ. კახეთი იცით? კი, რა თქმა უნდა. ოპა. აგარია რა. ისე მოიხოდა ეს ვიდეო, ხო იცი? გაუმარჯოს. კარონა. კარანა მო. ამა კიდე ხო აროჩე რა. დაროა. აუა. რა ფერი იყვარს? ფერი? ხო, ფერი. რა ვიცი? მე ცისფერი. აია. საიდან ახა? ჩანტა.
Здорово. Здорово. Здорово, мальчик. Здорово, брат. Здорово. А, ничего, вращу. Ну, я пищали, что прав. Это вин? Хуар там, а что прав. Авди мобай. И виды бега гитрой, хо? Как цели были там, а я. И еще раз там, а что? А, ведь пел там. CSGO? А, вас там, я писал, круг. Сатал гада саулу там, а А, кай компьютер, игалк? Угу. 2 гигабайты. Wow, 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 ძალიან კარგი. ეს თუ ვიჩატ ალტერნატივზე არის კაი კამანდა? არის, არის, მოიხოდა ვიდეო. აა, ვიდეოს იღებს YouTube-ში, ხა? აჰა. ენაცვალე, ნო, მე სტრიმზე ვარ. აი ხარ. დამატებებია, ბა, რა გაწერი? გიორგი მახათაძე. გიორგი მახათაძე. აი ცა ბრატ. გიორგი მახათაძე. ერთი რა უნდა გითხო? აბა დავაი. Адре конда ютубის არხი მე ხო 1000 გამომწერი მყავდა და ვიღაცამ დაბლოკა თუ ეგეთი რაღაცა და რო აღვადგინო აზრზე არავარ ჩემს ძროს ცუდად გილზე მოხედი მე რომ მეკითხე ეგეთებში ვერ ვერკვე მე Facebook-ზე ვსტრიმავ დავაი ძმო დავაი დროები კარგად ამადებს აღედგინო გაიხარ გაიხარ ცუდად გილზე მოხედი Ама марага гесм сети давиде. Короче, დღეს ეს ვიდეო აქ დასრულდება. და ლაიქეთ. ყველა ვისაც ეს ვიდეო მოგეწონებათ და ვისაც არ მოგეწონებათ, იმათაც და ლაიქეთ და აბა ხე, კარგად დამდებოდეთ. ნახვამდის.